რუსუდან კერვალიშვილი მასზე გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფს. პარლამენტის ვიცე-სპიკერი ამბობს, რომ ცნობა მთავრობაში ახალი უწყების შექმნისა და მისი ხელმძღვანელობის შესახებ სიმართლეს არ შეესაბამება. მეცხრე არხთან სატელეფონო საუბრისას კერვალიშვილი ხას უსვამს, რომ ძველ თანამდებობაზე და ისევ ძველ გუნდში რჩება. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ მედიაში გავრცელდა ინფორმაცია ახალი სამთავრობო უწყების შექმნის შესახებ, რომელიც ადამიანის უფლებებისა და ეკლესიასთან ურთიერთობის საკითხებზე იმუშავებდა. გავრცელებული ცნობით, მის ხელმძღვანელად რუსუდან კერვალიშვილი ინიშნებოდა. არავით არი ახალი უწყება არ არის. ფინანსებით ასოციაციის სიმართლის ხელოვნებით არავით არის გავსი ინფორმაცია ფინანსებით არ შეესაბამება. ჩვეულებრივად ვარ და ვჩები იქ სადაც ვარ. საქართველოს ჯერჯერობით პარლამენტში, როგორც ვიცე-სპიკერი და არჩევნების შემდეგ ჩვეულებრივად.